როგორ ახართ? მოგესალმებით, შედაბიან დღეს გისურვებთ ჩვენ ესე უჩვეულოდ გამოწყობილები ვართ. აბა თუ მიხვდებით რატომ, სად მივდივართ? მასკანაც. საჭაგელო. არ არის ახლა მის პერიოდი, რა ქვია, კარნავალის პერიოდი არის, აღდგომის წინა, რა? აღდგომის მერე. აღდგომა არა, რა, ზღვაზე მე. აღდგომა ფაქტურად მასე გამოც, იმიტომ რომ გადავწყვიტეთ რომ წავიდეთ ზღვაზე, ესე სპონტანურად მოვიფიქრეთ, ჩავლაგდით, ჩავბარგდით და მივდივართ ახლა ზღვაზე. თან მივდივართ შარშან ვიყავით, ხოთშორს ვლოგი გვიდევს, მივდივართ ვარკიზის სანაპიროზე, რადგან ახლა ჩვენ ხო ბავშვიანი ოჯახი ვართ და პირველ რიგში ვფიქრობთ ბავშვზე და ისეთი სანაპირო არის, სადაც ევერინა თავისუფლად შეძლებს ქვიშაში თამაშს, წყალი არ არის ღრმა, როგორც ურეკში, ისეთი ოღონდ ის არ არის ურეკის ქვიშის მაგვარი, არა, ძალიან ძალიან წვრილი წვრილი კენჭები არის და სასიამოვნო გასართობი ადგილია ბავშვებისთვის და არა მარტო ბავშვებისთვის. ნუ ხო, და არა მარტო ბავშვებისთვის. დაბალი წალია სანაპირო. ხო, კარგი, კარგი ადგილია ძალიან და სხვა შორის ტალღები არის, ძის არასდროს, არა, იქ არ არის ისეთი, ისეთი ადგილია, და ნუ ჩვენგან არის დაახლოებით 1-35 წუთის სავალზე, არა? ხო. 40 წუთი. კილომეტრი. ხო, ნუ გაჩნა გზაც როგორი იქნება დღეს. დღეს ათენში არის დასვენების დღე, ათენში კი არა, საბერძნეთში. არა, ვლაპარაკობ ძილი მაგლი აშკარად. საბერძნეთში არის დასვენების დღე და ჩვენი სამეზობლოდან რომ გამოვედით გარეთ, თითქმის ყველას ეს ზღვის ჩანთები ქონდა და ყველა ზღვაზე მიდიოდა და ეველინა სუხარი ახლა რომ მიდის ზღვაზე. ჩვენ ესე იფორიაში ვართ, იმიტომ რომ წელს პირველად მივდივართ ზღვაზე. საბანაოდ. აი დამხვევი. საიდან გადა მეორე ზოლიდან გადავიდა, მარცხნი უყვეს, რა ხელა დაარღვია. ნახე საქართველოში მაგაზი მხელას მიაჭარი მე. ო და საერთოდ, საერთოდ არ აინტერესებს. ნუ დაარღვე, დაარღვე უბრალოდ სხვა სუქნი, საფრთხე, სხვა. ეხლა რაღაცა გამოხდება და რასაც დაიწყებე კაცი. აი მე ვისაც როგორ უნდა ისე ატაროს, უბრალოდ რა არის, იცი ზურა, შენ რო ფრთხილობ და შენ რო 100%-იანი ფრთხილად ატარებ, არსებობს ვიღაცა გიჟი, ვინაც შეიძლება შეგიქნას ძალიან ცუდი სიტუაცია. ზაზე. ეხლა წირო. ხო, და წირო მიდის, წერა კიდე ის პავაროტნიკს რა ქვია, ციმციმა? პავაროტნიკი რა, ერთი სიტყვით არა. არა, ერთი სიტყვით ისე გადმოჭრა, გზადა გადმოვი. ანუ ელოს პარტო. ძალიან ბევრი გამიგრძელდა, იმიტომ რომ არ მიყვარს, როდესაც სუდაც და წესების დარღვევით ატარებენ მანქანებს, განსაკუთრებით როდესაც ევერინა შემეძინა მის მერე ცოტა და მაგხრი ძალიან ისე ვარ, ძალიან ისე უყურებ და ჩემი თავი მახსენდება, ნუ მე არ ვარღვევდი, ასე გიჟი მძღოლი არ ვიყავი და რაღაც სასწავლებს არ ვაკეთებდი, თან ისეთი კუწკუწა მანქანა მყავ და არ ქონდა ისეთი ციჩქარი რომ ნუ ხო საქართველოშია და ახლა ბაიდანა და ნუ სასწავლებს ვერ გააკეთებდი მანქანით, უბრალოდ ბრაზი მომდის რომ ხანდახან როგორ ვიმაშვებოდი, სიჩქარეს ვაცილებდი და მაიმუნობდი ხანდახან და ეხა მომდის მასავით გვიან-გვიან ბრაზი. ჩვენი ეველიკუნა გოგო არის, აი აქ. როგორ ახარ ეველინა? სხვაზე მიდიხარ და გიხარია, უნდა იცურაო? როგორ უნდა იცურ, მასე უნდა იცურაო? დედა რა მაგარია. შენ კამერა ხო მოგაქვს დე? ხო? პარცოჩი. აა, დე. თევზი ვით უნდა იცურა. არის, სამფსარი, ნე. ხო, ვერ გეტყვის, ვერ აგიხსნის თუ რა? მოკლედ მთელი ათენი მიემართება ქალაქგარეთ, ქალაქგარეთ სანაპიროებს. ხო, შეიძლება თვითონ ათენში რა, აქაც რა არის, დედა? სოციალური თვითონ ათენშიც რა სანაპიროებიც არის ახლა, რაც გამან ჩვენ სახთან ახლოს სულ გადავხედეთ, სულ გადავსებული არის და აჰ, იმედია იქ სადღაც უკან უკან არ მოგვიწევს დაჯდომა. არა, დაჯდომა არა, მე იმას ვიპოვ თუ ადგილი ნახო მანქანებს ზოგადად. მანქანის ადგილი იქნება, ესე მგონია, იქ ძალიან დიდი პარკინგია და რამიც რას გაიგებ. მოკლედ წავედი
წავიდე ერთად ზღვაზე. მამიკოს ახმარებიდე? ჩვენი ბარგი. ეველინასთვის სასუსნაოები, გამოსაცლელები, პირსახოცები და ბაზარში ბანანი ვიყიდე და კიდე ბალი მოგცეს საჩუქრად ცოტა. ესე ჩვენი მამიკო. ეხმარება ჩვენი გოგო. ოპა! ეველინა! ელა! იასუ! იასუ! შემოვედით ვართ ვარკიზაში, ქვია იაბანაკი ბიჩ. და გადავიხადეთ რამდენი შემოსვლაში სიხარულა? 7 და 20 კოლგის და აი შეზლონგების გადავიხდით. კი, როგორ არა, ყველაფერი მაქვს და ეს ვერითმეს ქალბატონი. და არ არის ნებადართული არანაირი წვენის, ყავის და მსგავსი რაღაცების შემოტანა. ესეთ სიტუაცია. მე ვთხარი ბანანი მაქვს ეველინასთვის მეთქი და ბანანია დაიშვება პატარასთვისო. ხადე? კაგი ხარ და რა გახარებულია ნახე. ძალიან ბევრი ხალხია. აბა წავიდეთ ნახოთ ადგილი. ევე. გამოიპრანჭე? უზომოდ ბევრი ხალხია, აი უზომოდ. სუსუბოლ რიგში ძვლის ნახეთ ადგილი. იქეთ უკვე აღარ გაგვიგრძელებია. წინ სულ დაკავებულია. ნუ ეხარი თათრაც ნახევარია, ხო მე მგონი ზურა? რომ ვაი. ნუ ეხარი 11-ის ნახევარი და ვინც აქ ახლოს ცხოვრობს, ყველა ადრე მოდის და აი, ეველი კუნა გოგო. ზურა და ევე წავიდა საბანაოდ. და მე მგონი ეველინას არ უნდა ჩასვლა წყალში. ეშინია, ან ცივია იძახის და არ სიამოვნებს. აბა გავარკვიოთ ახლა. რატომ არ უნდა ევეს წყალში ჩასვლა? ცოტა დღეს ქარია და ოდნა ტალღებია, რაც აქაური ადგილისთვის უჩვეულო. შეიძლება წუხელ წვიმარო იყო მაგიტო. ეველინა! კაი, თუ არ უნდა განე? რაო, დე, შენ თვითონ დედი? მედი, აი ეგრე, დე! ნელა! აი, ესეთი ადგილია ვარკიზაში. ეშინია, ქუდი გადაუვარდა. დახურე, მაგი არა უშავს. დადექი ფეხზე, დე. გარგარის ჭამს? შენ იცურავე და მერე ჭამე, კარგი? როგორ უნდა იცურაო, ეველინა? მასე? კამერის გარეშე შეხვა წყალში? კორიცაკი? ნელა, დე. რა არის, დედა? წყალში? გაისწორე, აბა, საცურაო კოსტიუმი. გაისწორე, დედა, გაისწორე. რა გოგოა! მიუხედავად იმისა, რომ ზღვა და ზღვაო, იძახო და წყალში ვერ ვიტყუებთ. ელა, ეველინა! ელა, ელა ედო, ელა! მოდი! მოდი, დე, გაისწორე. ელა, ეველინა! მოდი, ო, აბა! კიდე, ნერაკი! ზუგეში! კიდა წყალი. ელა. მიდი, წადი, დე. მიდი. წადი, ნუ გეშინია. მიდი, კრემისგან როგორ აკათეთრეული სახე. მამიკოს ელაპივითა, თეთრი ელაპია ჩვენი. წადი, დე, მამიკოსთან. მიდი, გაიქეცი, გაიქეცი, დაგიჭერს მამიკო. ელა.
ძლივ შემოვიტყვე წყალთანახოს ეველინა. ხა? მე მგონი უფრო ვედროს და კაფჩის ხარჯზე. ხოდე? მოწონს ეველინას, ა? მოწონს. მოკლედ ჩემები უკვე ბანაობენ როგორც იქნა რის ვაი ვაგლახით ეველინა შევიყვანეთ წყალთან ახლოს დავსვით არ ვიცი შეიძლება ცივია ჩვენებოდა და არ სიამოვნებდა არ ვიცი ერთი სიტყვით რისი თქვა მინდოდა ეხა ამ სანაპიროზე ვარკიზა იაბანაკი ბიჩ ესე ქვია ვარკიზა რიზორტ ამას ესეც ეძახიან შემოსვლა ღირს 7:00 და 7:20 გადაიხადა ხო ზურა 7:20 თუ 7:80 ნუ ყოველ შემთხვევაში 7 ევროზე ნაკლები არ გადაუხდია და შემდეგ უკვე აქ რომ მოვედით სადაც შეზლონგებია გადავიხადეთ 10 ევრო 2 ცალი შეზლონგის და ვიღაცამ რა გულიანა დააცემინა ჯამსელობა და ამის გარდა ესე იგი ყავა გინდა, წვენი გინდა თუ რაიმე გინდა, ცალკე უკვეთავ რა. ესეთი სიტუაცია. მაგრამ მინდა გითხრათ რომ დღეს წამოსვლის წინ რომ გადავხედე რა ფასებიც არის სანაპიროებზე, თან ჩავწერე რომ აი ბავშვისთვის რომელი სანაპირო იქნება ყველაზე მეტად მისაღები, ანუ ესეთი ქვიშიანი დაბალი წყლით, ანუ ღრმა რომ არ იყოს. ისეთი ფასები ამოყარა, ანუ იყო, რომ თქვა იხდი 50 ევროს ორ ადამიანზე და 60 ევროს. ესეთი შემთხვევებიც იყო. ამიტომ ეს სანაპირო ყველაზე მისაღები ფასია, ანუ კარგი სიტუაციაც არის, სახლიდან ნახევარსაათი 35 წუთის სავალზეა და ამიტომ წამოვედით აქ და აღარ დაგვიწყია სხვა სანაპიროს ძებნა და ანუ სადაც ვართ შეჩვეულები და ვიცით. შემდეგ შეიძლება ანავისოშიც წავიდეთ. აქედან არის ერთი 15 წუთის 20 წუთის სავალზე, 15 წუთის სავალზე უფრო. ეხა ველოდები როდის მოვა ბიჭი რომელიც სად შემიძლია შეუკვეთო ყავა, ან წყალი, ან წვენი, ან რაიმე ამ დაგვარ და ნახოთ აბა ყავების და ამნაირების ფასები როგორია აქ. დედიკო ისვენებს აქ ჩრდილში და მამიკო და შვილიკო ერთობა წყალში. აქ შესაძლებელია ფრენბურთის თამაში და აქეთ ესე რომ გაუყვები. ესეთი სერფის მაგვარი აფრებიანი საცურაო მოწყობილობა რომ არის რა ქვია რა ქვია არ ვიცი ზუსტად ნუ ყოველ შემთხვევაში ხომ მიხვდით აქ არის ბარი აქეთ კიდე იყიდება სხვადასხვა რაღაცეები მაურია აქ კიდე იყიდება სხვადასხვა რაღაცეები ეს საცურაო კოსტიუმები, მზის დამცავები, ჩუსტები, სათვალეები, პარეოები და მთელი ამბები. და იქეთ არის გუდისი, გუდისი არის მაკდონალდსის მაგვარი. ანუ ინფრასტრუქტურა ყველანაირად მოწყობილი არის. ყავთ მარშველი. ნუ რა ვიცი, ნუ დააჭიროს ღმერთი იმედია. და აი იქეთ არის ის დახურული შენობები, იქ შეგიძლია, ნუ როგორც შეზლონგს ქირაობ, იქ ერთი ოთახი იქირაო და თქვაც წყლიდან რომ ამოხვალ, იქ განთავსდე, ესე ვთქვათ. ესეთი მოწყობილი ინფრასტრუქტურა. საკმაოდ სასიამოვნო გარემოა. ნუ აქეთ კიდე ბალიშები აქვთ, ესე შეზლონგის მაგივრად არის ბალიშები. აბა წავიდეთ. საქანელებიც იყო ერთ დროს გაფუჭებულია. სამწუხაროდ. აი ესეთი. არ ვიცი რა ქვია ამას. ვინც იცით? მითხარით.
ყოველ შემთხვევაში წარმოდგენას შეგიქმნით თუ რა შეიძლება აქ იქირაო და შეიძლება გააკეთო. წავიდეთ აბა ნახოთ ჩვენები. ნიბიშკარია თქვი რა ჟამას. დაშვებიან. აი სიხარულები აქ შედან. ეველინას კარგად ბლომას წავუსვი მზის დამცავი. ერთ ნახევარ საათში ისევ წავუსმევ თავიდან. არა მგონია ძალიან დიდი ხანი გავჩერდეთ, რადგან მიუხედავთ იმისა, რომ ქარია, საკმაოდ ცხელა. ეველინა, დასაკეთებ. კარგია დედა. ერთობა ევო. მზის დამცავზე ვამბობდი წეღან. აი ესეთი მზის დამცავი გვაქვს ნაყიდი ჩვენ ლაროშ პოზეს. სულ ყიდულობ ესეთ პატარა შეფუთვას დიდი ადგილი რომ არ დაიკავოს ჩანთაში. საკმაოდ კმაყოფილები ვართ და ეველინას საცურაო კამერას რაც შეეხება არის ეს swim trainer. ეს არის შაშან უყიდეთ, არის 2 წლიდან 6 წლამდე და ჩოვლებრივი კამერისგან ის განსხვავება აქვს, რომ ანუ ბავშვი ესე ვერტიკალურად კი არ არის წყალში, ანუ კი არ ჩასვამდა ჩოვლებრივად, როგორც ჩოვლებრივ კამერებში არის ხოლმე ფეხები ქვემოთ რომ აქვს. არა, აი დაწოლილი არის ბავშვი და უფრო ადვილად სწავლობს ცურვას, ესე ვთქვა, და საკმაოდ ცნობილი ბრენდი თუ რას და რა დავარქვა, ну, საკმაოდ ცნობილი საცურაო კამერა არის აქ, თითქმის ყოველ მეორეს ეს აქვს და ჩვენც ну, ცოტა ისეთი ფასი ღირს კამერისთვის 30 ევრო მივეცით შარშან, მაგრამ იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ როგორი ხარისხი აქვს და თან 2 წლიდან 6 წლამდე შეიძლება რომ გამოიყენო, ღირს შარშან საკმაოდ კარგად გამოვიყენოთ. წელსაც ახლა ცოტა ხანი ეკეთა და მე მოიძრო და ნახოთ რომ შეეჩვევა წყალს, იქნებ ისევ გაიკეთოს. არის 3 თვიდან 4 წლამდე, არის 2 წლიდან 6 წლამდე და ასევე არის 4 წლიდან 8 წლამდე. და ესეთი ჩვენი ნივთები, რომელიც არის უცვლელი და ქუდი, რომელიც ახურია ახლა ეველინას ეს ბეჭები რომ დაუფაროს, რომ არ დაიწვეს. და მე კიდევ ველოდები მიმტანს რომ შეუკვეთო რაიმე. 5 წუთში მოგვიტანეს ფრედო ესპრესო, ზურას უსაყვალესი ყავა. ასევე გრანიტა მარწყვის. ძალიან მომინდა რაღაც გრანიტა მარწყვის და 2 წყალი. და ეს ბედნიერება იყო 9 ევროში. მივირთვევ ახლა გრანიტას, ვიდრე ჩემები ამოვიდნენ წყლიდან. კიდე წყალში არის ეველიკუნა. ნე, კარგი იყო ბანაობა. ჰა? რასვამ შენ? დედა გრანიტა მომპარა თავისი სილიანი ხელებით თან. დედი დაისვარა ეგ. არ მოკიდო სილიანი ხელები ჩაიყარა დე. მაუნე, შენ რა იცი გრანიტა რა არის? სულ გასილული ამას რა დაბანს. გოგო, ვასასი. წამოვედით. არის ზუსტად პირველი საათი. და ვიფიქრეთ მარიბებოსთან გავიაროთ ახლა, თქო და სავარაუდოდ გავივლით მარიბებოსთან. ეველინამ ძალიან გაიხარა, მიუხედავად იმისა, რომ თავიდან არ უნდოდა საერთოდ ხო ავტობუსებში შეცალეს ათენში და ესეთი სასიამოვნო შესახედი, ახალი ავტობუსები რაღაცაერთ ქსიამოვნებს. ვა არა, მოგეუდაჯერეთ. 25 კილო მოგონი 2004 წელს ოლიმპიადის დროს. მე მასერე შეცვლინა. ხო, ხო, და ერთხა დაიწყე. აჰ, მოგცა ბანი ქალბატონო. ეველინა, კარგად არის ძალიან, უბრალოდ ეს ხელება ხო უნდა გაგვიგზელდეს ერთი ერთი თვე, ხო უნდა ვახველოთ ესე და იბანავა გაერთო, კარგად ცილაში იყო ამას. წყალი გადავავლეთ, კიდე კაი არსებობს, როგორც გაჩვენეთ, იმის საშუალება არის, რომ წყალი გადაავლო, ბავშვენს გადაივლო და მოწესრიგ და რადგან ცილაში იყო მძიმედ გასილული იყო ევენინა. ხეხე შეხედე, გოგო, ხეხე, სამ შეხედე. გოგო, რა წესია ეს? არ ცხვენია? ჰა? დედა, მაუნე. და რისი თქვა მინდოდ აი წაღან
ფასები რომ ვახსენეთ, რამდენი გადავიხადეთ შესვლაში, ანუ შესასვლელში, შემდეგ შეზლონგების და ანუ როიხდი ამ 7 ევროს, შემდეგ 10 ევროს, ქვითარს თუ შეინახავ მთელი დღის განმავლობაში, მერე ანუ რო წახვიდე და დაბრუნდი, აღარიხდი ფულს არაფერს. 7 საათის მერე? 7 საათის მერე უფასო, 7 საათს, ხო, 7 საათს მერე არის სრულიად უფასო. მაგრამ როგორც რა მითხა, მე მგონი ეს რომ შაბათკვირას ესე იგი გახვიდე და მთელი დღის მანძილზე იარო სადაც გინდა და შემდეგ შემოbrunდი ამ ქვითრით, შაბათკვირას მე მგონი არ მოქმედებს, რადგან შაბათკვირას მთელი ეს და მოცხოვრებლებისთვის კიდე ვიც ცხოვრობს იქვე ახლომახლოში, ანუ პირადობის მიხედვით ამოწმებენ, ანუ ჩაწერა ვისადა აქ და უფასოა ჩაოლებრო ჩადია. ძალიან კარგი, ანუ ესე ჩვენ ახლა ამ ხელაზე მოშორებით სახლიდან, ესე ვთქვათ, არც ისე ხშირად არ დავდივარ და 1000 ერთხელ გიღირს ადამიანს, ანუ კოლგის და მთელი ეს დასაფენების და მთელი ამბების ცრევას 1000 ერთხელ მართლა გიღირს, რომ წახვიდე და განიტვირთო და დაისვენა. დილას ვეუბნებ ძროს, მოდი ჩვენ წავიდეთ სადმე აქვე ახლოში მეთქი და არ გვინდა იმ ხელაზე, ანუ იმ ხელაზე რა ნახევარ საათი სავალი გზა, თორე არაფერი ისეთი კატასტროფული სიშორე, ანუ მარიბებო და 10 წუთი სავალზეა რა. არაფერი ისეთი გზა არ არის, უბრალოდ საკმაოდ კმაყოფილები ვართ. ცოტა ქარი იყო და ჩვენ და გასაკვირ, მე მგონი ცოტა უფრო მარჯვენა მხარეზე უფრო სიცხარე იქნებოდა ტალღების მხრივ, ვიდრე ეხლა ჩვენ სადაც ვიყავ. ფაქტიურად ადგილები არ იყო, ხალხი მოდიოდა და კოლგის გარეში, ანუ მარტო შეზონგებს იღებდა, ანუ ოღონდ დააწოლილიყვნენ, დამჯდარიყვნენ, ესე ვთქვა, და არჩიოდნენ კოლგა იყო არ იყო, იმდენად ბევრი ხალხი იყო და რომ გამოვედით ეხლა იმ ხელა რიგი იყო შემოსასვლელში ფულის გადასახდელად, რომ მიცდინე სურათს მე რა გახედებეთ კი რა ხდება, თქო და ასე რომ კარგ დროს მოვედით და კარგ დროს წამოვედით, ხო? და ძალიან გვაყოფ. ევე, შენ იბანავე? სტრიპსელექსია. ჰა? იბანავა ეველიკუნა? დაიღალე? როგორ იბანავი, აბა სხვაში მითხარი. არ მეტყვი? ეს ისეთი დაღლილია, ვეღარ ლაპარაკობს. კაცი გოგო ფეხი იქეთ. კაცი ფეხი იქეთ გო. მავნე. ეველიკუნას ძინავს და მარკეტში გამოვიქეცი. გამოვისეინე უფრო სწორად. რა ცოტა ისე უხასიათოდ ვიყავი და ჰაერზე გამოსვლა მინდა და ცოტა ხანი მეძინა შუა დღესე ზღვის მერე ისეთები ვიყავით და გამოვედ მარკეტში, რძე მინდოდა, იოგურტი და კიდე რაღაც პატარა წიგნები ვნახე, ზღაპრები, წყილი და ჭიანჭველა, წითელქუდა და რა წამოხ, რამოდენიმე, ნუ ისეთი რამოდენიმე ფურცლიან წიგნები რო არის, მაგრამ ეველინას ეს რაღაცა სიახლეში 19 არისო და ესეც მრავალფეროვნებისთვის შეხედავს, გავხარდება. სურას არ დაურეკავს, ეტყობა არ გავგვიძია ჯერ ევეს. ნენელა წავალე ხამეც სახლისაკენ. უკვე ჩვენი ეველიკუნა გოგო უკვე დავაწვინე საწელში, ხო ევე? დაღლილი ხარ? ძალიან ბევრი ვითამაშეთ. ძირითადად მამიკოსთან ერთად ითამაშა, რადგან მამიკოს გოგოა. შენ მამიკოს გოგო ხარ? ჰა? ევე მამიკოსია? თქვი დედი ტკბილი ძილი? ვინი ძილი? ნუ მე ჩემო ჭიკჭიკა. ჩემო ჭიკჭიკა. ა შუქი უნდა ჩააქრო? არ ჩააქრო დე. ეველინა განახო? კაი კაცო. არ ჩააქრო შუქი. ხო, მოდი ვნახოთ ყველას როგორი პატარა წიგნები გიყიდა დედამ ზღაპრების. აი ესეთი. ეს არის ხალხური ზღაპრები. 1 2 3 4 და მე-5 ხალხში უკავია ეველინას. მაჩვენე აბა წაიკითხე, რომელი? მაჩვენე ეგ რომელი? განახებ ეველინასაც, ეგ მაჩვენე რომელი არის? აბა მოატრიალე, მე მგონი ფიფქია და 7 ჯუჯაა ეგ. ხო, ეს კიდე არის მგელი და 7 კრავი. ეს არის ჭრიჭინა და ჭიანჭველა. ეს არის 3 დათვი. და ესეც მე-5 წიგნი. აგერ არის ეველინა. კაი კაცო.
გავგზავნი კოცნას ყველას. გავგზავნი კოცნას ყველას. თამოს გავგზავნი კოცნას, სულ რო კითხულობს შენ, ა? თამოს გავგზავნი, ჩვენ ყავს ძალიან უსაყვალესი გამომწერი. ჩვენი ეველინა მასე ბანი მოგცა. უსაყვალესი, ნუ ყველა უსაყვალესი გამომწერები ხართ, მაგრამ ეს განსაკუთრებულია. აი მე მგონი დღე არ გავარო ეველიკუნა არ მოიკითხო, სულ წერს, სულ მეხმიანება განსაკუთრებით ეველინას ბალენში კოდა, როდესაც ავადიყო, ხო დე? ბაი არის მანც და გავგზავნი აბა თამოს კოცნა დე. თამოს კოცნას გავგზავნი? არა, რატო? ა? არ გცალია ეხა? არა. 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 გავგზავნე თამოს კოცნა. მიდი აბა გულიანი კოცნა, ხარ მიყვარხარ თამო? თამო. ოი, მე ჩემი გოგო. მე ცოტა ხმა შემეცვალა, ალერგია მაქვს საღამოს, სასწაული ალერგია, არ წარმოგდგენ არა მაქვს რაზე მაქვს ალერგია, ხოდე? მაგრამ მაინც კარხასიაძე ვართ, ხო? კარგად გავერთეთ ეველიკუნასთან ერთად. ხო ესეა. დაგემშვიდობებთ ყველას. მშვიდობიან ხამეს გისურვებთ. დრო უკვე ეველიკუნა დაიძინო, სხვა ბაღში მიდის და ჩვენ შევხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ბლოგში დროებით.